Intros musica. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგებურდით მომდევნო ვიდეოთი. ეს გახლავთ ქართველების მიერ შექმნილი თამაში, დიახ, რომელიც იქმნებოდა 4 წელი. ჰქვია მედულა და ხელმისაწვდომი არის Steam-ზე. ყველა დეველოპერი, დიზაინერი, ანიმატორი, კომპოზიტორი, დირექტორი, ვინც არ უნდა იყოს, ყველა არის ქართველი. 4 წელი ქმნიდნენ ამ თამაშს და ახლა არის Steam-ზე ხელმისაწვდომი. ღირს $6.29 თუ არ ვწდები. დამიკავშირდნენ მეილზე და გითხრეს, რომ დააგემოვნებ ეს თამაში. შესაბამისად, უნდა გადავხედოთ. მიხარია ქართველების შექმნილი ყველა ახალი პროდუქტი game development-ს, რაც შეეხება და დაახლოებით 2 საათიანი gameplay აქვს. იმედია ამ ერთ ვიდეოში დავხურავთ. ნახოთ. ისტორიას რაც შეეხება, ბევრი არაფერი არ ვიცი, როგორც წავიკითხე, არის სიზმრისებრი სამყარო, ანუ სიზმარში, რასაც ნახავთ დაახლოებით ეგეთი. პაზლები არის, ლიმბო სტილის თამაშია, რასაც უყურებ, ასე რომ ვნახოთ, რას მოგვიყვება ეს თამაში. ლინკს დავტოვებ აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ Steam-ზე, შეიძინოთ, ხარი დაუჭიროთ ამ დეველოპერებს. საკმაოდ კარგი გამოხმაურება აქვთ უცხოელების მიერ. მარტო პოზიტიური რევიუები ვნახე, ასე რომ მეც მაინტერესებს რა იქნება. Let's go. Раз შემოგთავაზებ საქაურობა ვნახოთ. ეს არის ავტომა, ოკეი, ვსად, მეცე კონტროლებს კიდე შევხედო. ოფციაში სროლა არ აქვს ან რაღაცა ეგეთი, ძალიან კაი. სრული ატმოსფეროს შექმნისთვის არის რეკომენდებული ყურსასმენები, როგორც დეველოპერი გვეუბნება, ასე რომ ყურსასმენები გვაქვს, თქვენს მოიმარჯვეთ და let's go. აბა პაზლებში რა იქნება? იქნება რამე ძნელი? მე ხო ნელაზვედის დამპყრობელი ვარ საერთოდ, ასე რომ იმედია პლატფორმები არ ჩავარდება როგორც კლასიკურად rage თამაშებში. Rage თამაშების მერე მინდა რომ რაღაცა chill თამაში გაიჩითოს. დამამშვიდებელი. ა! ოკეი. აა, რაჭკენური ისა, checkpoint სისტემა, ისევე იმ ადგილას ბრუნდები. Very nice. მათყურა პლატფორმები რამდენი კიდე? მეთქი რეჟი თამაში არ იქნება, მაგრამ არის როგორც ჩანს ცოტა. კარგი, კარგი, კიდე ჩავواردი, რატომაც არა. Ну, არ ხტება. აუ, გადაო. არ უნდა გაირბინო სასტა, უბრალოდ უნდა იაროთ. Man can walk, უნდა იარო და არა run. ბაზარი არა, პაზლ მეისტერი ვარ მე საერთოდ. ცოტა დაკვირვება, ცოტა დაკვირვება ბექა. ხედავ შენ, 7 წნარად გაიარებ. Всё. ეს რა არის? Hello. შენ კაი არ ვიმჩნევთ. რაღაცა უცნაური არსება იყო. ახლა უკვე შეგვიძლია სირბილი, მერე. Hello. არის საქმე. ეს რა არის, უნდა მივაწვი ამას? აა, ეს პლატფორმა უნდა გამოვიყვანო აქეთ. აა, action space, ბაზარი არა. ძალიან ლამაზი ნახატია მომწონს. თავისებური სტილი აქვს. Very very nice. Double jump-ი გვაქვს, არა გვაქვს. აა, დაკიდება შეუულია, ყოჩახ შენ. რა ქვია ჩემ პერსონაჟს? მედულა ქვია? ეს რა არის? ნისლი. შემდეგი level-ი? Ооо, nice soundtrack-ი. Медула. Epic intro. Მომეწონა. Браво, კარგები ხართ. Аа, гравитация არ გვინდა ახლა? Гравитация არ არსებობს? Окей. Ფიზიკის კანონებს არ ეკვემდებარება ახაურობა. გასაგებია. აქ შემიძლია ჩამოხტე და ეს რაღაცა რა არის საერთოდ, რატო დარბის? მეც რამდენიმე არის? ამარსებს აქვიათ. Окей, ბერკეტი. გადავწეთ ბერკეტი, მერე აჰა, გრავიტაცია დავაბრუნეთ, very nice. ქვები, რა ქვებია ეს? ქვები ავიღე. ვისროლე? და გრავიტაცია ისე გამორთე? არა, ეს რაღაცა გაიჭითა. ერთი ქვა ხო რა ვიყო, წავიღო თან. სავარაუდოდ ეგ მექანიკაც იქნება, რომ რაღაცაში დამჭირდება. არა, ქვა კაც არის, ოკეი, ბექამ. გასაგებია ყველაფერი. მომწონს, ძალიან საინტერესოა. ეს რას ნიშნავს? წინა უკან შემიძლია სიარული? საგზაო ნიშნების ცნობა არ ვიცი, ძმაო. კაი. მომენტში ტვინმა გამილაგა. აუ, ინვერტირებულია კონტროლები. რატო ინვერტირებული? უკან რატომ მივდივარ? ოკეი, ეს რაღაცა პაზლი არის სასტავ. წინ უკან აქ გამოდივარ, მერე აქეთ ასე. მეცა იქით გავიჩიტები და უკან უნდა წავიდე, გამოვედი აქეთ, გამოვედი იქით. მერე ისე უკან უნდა წავიდე სავარაუდოდ, გამოვალ აქედან და აა, შორს გავიჩიტე. ჰა, ნაის პაზლ მეისტერ ბექა. ყოჩახ. აი ის ნიშანი თურმე რას ნიშნავდა? Easy easy, ძალიან ადვილია ჩემთვის. მომწონს. Man can fly, როგორ fly. შემიძლია ფრინო? ჰო, wow. Hey. საინტერესოა.
Ал ძალიან მაგარი აქვს მექანიკა და ძალიან მაგარი დიზაინი. ეს საუნდეფექტებიც მომწონს. ძალიან მუსიკალურია. ჩამთრევი და ატმოსფერული. ნელა ნელა. Okay, ამ ზოლს გავყვეთ. ჩემ ქოს ხელიდან არ გაუშვებ. იქნებ რამე შეამჭirdეს. Wow. ძალიან ლამაზია. აი ძალიან. Ау, мистер Дева, я сейчас там еще. Браво, девелопер, кай я. Хоча гэби харт. Нета ра история сгуйгоба. А, ра ари. Рахма. Рагаса диди икнеба састав. Девья. Деви гай зруба. Ааа, диди куртгали. Гади. Аксик, дели чейре пара гос шанс. Чеми ква дав карге. Дави малот, рогор ме. Оцет. Ара. ეთყობა ისე უნდა დავამთხრიო რომ არ გამჭრიტოს? კაი, აქ ახდება. აა, ხეს მოვეფარე, ბაზარი არა. აა, არა, არა ვერ მოვეფარე. უნდა გავთვალო როგორმე. კაი, ესე იგი. აქ არ ჩანს, მერე. ახლა ჩანს. აუ, ტვინი ამერია რა, უცნაურია. იქიდან მოდის შავხეებს მოვეფარები, აქედან მოდის თეთრ ხეებს მოვეფარები, ხო? როგორც მივხვდი. ძალიან ტვინი სამრევია. კი, ბაზარი არა. ოკეი. ჩვენია. Let's go. ცოტა ტვინი სამრევია. აი იქ უჭირდება ბევრი რაც არ მაქვს. მეთქი კიდე მოდის. ძალიან კარგი, ესენც გავიარეთ. დაკ დაეკიდე აქ, ჰოპ. კაი ვერ დაეკიდები. მე ცოტა პატარავდებით რა არის ეს. შემდეგი ლეველი? Loading screen-ზე უცნაური მწვანე რაღაცა არის. რა ხდება აქ? გამარჯობა. აუ ძალიან ატმოსფერულია, მომწონს. კოჩა, კარგია. აკ არ უნდა ჩავარდე ხო? სტანდარტულად დიახ. გამარჯობა. აუ როგორ ტვინი სამრევი გარემოა. ესრებია. აბა ქექშენი შემილია? შემილა მივწიო. ოკეი, ოკეი, გასაგებია. აუ ხვდით აქ. არაკნოფობია არ ამჭის, მაგრამ აინც. დედა როგორ რეალისტურია. ო ბობის ყველაზე კარგი განსახიერება თამაშებში. ჩამოვაგდეს. სავარაუდოდ ამას ავაწოვინებ ახლა. და მე თავს გამანებებს, ხო? მე არ გჭირდები ეს აიწოვე. როგორ ჩანს მე გჭირდები. კაი, რა უნდა ვქნა აქ? ხადაობ! რა ცუდი დეტალია. ქსელში ეხავ ეს ის გაეხვა. ჩემი წინა კლონი ყოველ სიკვდილისას კლონი ხდები? რაპონტია. კაი, დაუშვათ ესაკ დავდგი. და ვერ გავასწრებ რა მე? ასე როქნა, ჰოპ, არა ვერ ვიზო. აი აქ მიდი. აი ღერა ეს რაღაცა. მე არ მომკლა. მე არა ვარ გემრიელი. აქედან ქნა სკოპი აქამდე, იმიტომ რომ შუამდე სანამ არ მივალ, არაფერს არ მიზავს. ჰოპ. არა მაინც მიზავს, კაი, გასაგებია. აა, მოიცა, აქ მე მგონი უნდა მოკვდე უეჭველი ერთხელ. და ის მეყოლება სატყუა რაათ? სავარაუდოდ სასტავ მგონი ეგ არის, სხვა ლოგიკა აქ არ არის. ამას ავაწოვინებს და ჩვენ გავიქცევით, ხო? ჩემ წინა ცხოვრებას ვიყენებ სატყუარად, რა მაგარია? აიწოვე. გენიოსი ვარ. აა, ეს რაღა არის? მეგობარი ხარ? არ ამგონი მეგობარი იყო. აა, არა ჩავარდი ფუშენ. ოკეი. არ გამომეკიდო. კარგი. ძალიან საინტერესო და ჭკვიანური პაზლებია. ამას მივაწექი. სავარაუდოდ უეჭველი დამჭირდება. ამასაც მივაწექი. კი, დამჭირდება, იმიტომ რომ ზემოთ ავხვდე. მივაგორეთ ეს რაღაცა. აუ, კაი, რატო ობობები? რატო მანდამაინც ობობები? ბრონუიზლი გავიჩიდე. კაი, მივასწრებ ამ რაღაცას, არ ამგონია მივასწრო. ვერ მივასწრებ, შანსი არა მაქვს. ჰეპ. აх არა, ვერ მივასწრებ. დამეჭირა. რამდენჯერ მოკალიშე საწოდაო. მიდი, ახტი, შედი ახტი. ოპა, შემომყარა თქმა უნდა. ხმაურზე ხო რეაგირებს? შეიძლება ბრმა არის ასტავ. არა. მოასწარი. აჰ, ხმაურზე რეაგირებს. ეხა პოსტა გავივლი, მაიცა. არესმის ბაზარი არა, გენიოსი ვარ მე საერთოდ. შიფტით უნდა იარო, შიფტით.
Şehirde şeyin. Verim kedav. Sunsa çörek zunop. Ha, siz bana çürüdet bolumda gav yarut. Gizete, modu yak. Kamut zeber keti. Tadi, gay keti. Gay keti. Uuu, nice. Bir çok uligam iskida. Zaman magari ya. Gay akramında uknat. Sırar. Hello. Bir tris mahe. Bir tris mahe rato. Kasa gebi am goni. Ama suja utase. Ver muvartki. Mizani beka. Mxetolog. Ase unda. İmina speedrani. Ama skidi avire pravitsa. Şu zaitse şu tam çirde bekne. Monster gama meki dosu sev. Giganturi bir tkha. Sastav giganturi. Ayşen. Arpen movida gai. Կետելի վիրտխա, սաստավ կետելի վիրտխա, գոնի Արանանդու էլ թարեքն է բես կետելի Ուչ ուլի գամուգոգ է դեպա Կի ռատքմա ունդա, ռատքմա ունդա գամուգեք է դեպա բեկա ռատքմա ունդա, ռատքմա ունդա Շիրակավ է Կիտեք այն նելի խարշենի Ա Şem ratkama unda mamkla. Okey okey, çota sistrape. Kadaxti. Akhlats kadaxti. Kargi khan. Kişleba, kadaxti. Deda, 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 deda. Au, chamovardi, aba rogur knem strapat. Aygre daxtomebit. Kargi khan. Axti. Sho, egari. Tes sagas tavs moiklos savaraudot, kho? Chamogde. Verda uxti, vera uxti. Au, ara verkeni. Sasta verkeni. Zemutuna dağıtıysa var oldu, değil mi? Ki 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 ki. Ez gamutsuz ama sase. Okey, okey, dayı keteba, sanam dayı keteba akha var. Let's go! Hetsi var. Akkubi yarat o akkubi. Ves rolo, tur avkına. Es role. Es role amisi. Ara, ara, argama uyda. Au ara, amaski yara, akuna vis rolo. Aaaa. Kargi khar merti meore. Tu raga sada şesto mama migi vidya. Ay es eti. Midi. Aaa male. Nice. Xetsebi var. Tes mainz avi qoli shemtkhovistvis. Aukhti. Aukhti kaiya. Vegar dagomartsxebs es virtkhas mgonia. Akve ra aukhtebi shansi ara makho tu aukhtebi. Tu ase. Հետավ շուն չգենի ուղպիլ որ մե խանախար Ահ հայս մողախլ ուղ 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 տարապեր շոյ շերվար մե ակ Կատրի է Արա Արա այս չամովարդ է բախո Ահհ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 հ Tata güveni nektome bir bekam. Ayas eti. Skipse roik nebi midi. Şeniya. Ay akraga unda ukna. Akraga unda gavak eto. Ak uç öyle bom klaus es. Es uç öyle bom klaus. Sastav. Auuu. İkne buna gamu vasur ramena irat. Tak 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 tak. Aba ikne pestirat şeyle bodesak. Opa. Şansı yara genius you are. Ուգենիուս եսի, սաստավ, այյաս է ունդա, աբա ախլա մոդի վիրտխա, ռոգոր մեմ մոգ ալի թեսրղացարա, ստրապի ատան, չէ ուղտիտ, սյո, այսրղարի, նատո մի խուրեպ, ան այսրղարի, նու մի խուրեպ, ծիգնեպիկ այի, մերե մերե, ծաշի ավ Մարդլ ուծնա որիս ատմոսպերով Սայրտոտ ռաղթեպա, ռատողթեպա, վինվար, իստվիսվար ռատովար Ես սավարավ դտաս է դիախ, պազլ մեիստեր, ռատքմա ունդա Մերի ամաս դավ պարավտ, նիտոր ես մում կլավ սուէ չոելի Ահա
კომენტაო და გამქნია სადღაც კომენტასავით. ჭკვიანურია. აბა შემდეგი ჩაპტერი. სადა ვარ ეს? Gravitationov პირველი სექტორიო. Gravitacia გამართულია, მაგრამ ვერ ხვდები, რატო ვერ ხვდები? აა, მე მგონი პაზლია, მე მგონი ვიცი რა ხდება სასტავ. ეს ასე უნდა დავსვა. Savaraudot. ბაზარი არა. Puzzle Meister-ი ვარ სასტავ. უეჭველი თან. ხედავ შენ თუ მე რა ხდება. Დავსვი. Ha ha, let's go. და კოსმოსში რო ვართ მომწონს. ჩემი თემაა კოსმოსი. აბა აქ როგორ ავარტო? ეს ზემოთაც უნდა ავწიო ესე იგი. თითქმის გამოვიდა. თითქმის. და ეგ არის. ჰა ჰა, ბოი. უმხეცესი ვარ პაზლებში, სასტავ უმხეცესი. და ეხა იქნება რაღაც საშინელება. კაი, რამდენიმე ერთად მიღადავებით. მაგრამ ძალიან ჭკვიანური პაზლია, მომწონს. დაეწიე. ხო ეწევი, დაეწიე. აი არ ეყო კიდე? აი ახლა ხო ეყო. შენია, ჩასვი. ნაის, აუმხეცი ვარ, მომწონს. სამ სექტორზე მეტი არ იყოს, ხო, რა, აღარ მინდა მეტი. აა, გასაცხლდნენ ეს რაღაცები, სუნთქავენ, ნუ სუნთქავთ. აუ თქვენ გადავთ ხო ეს რა არის? აა, უბრალოდ უნდა გავია რა, ოკეი. კარგი, კარგი. გავიარეთ. დაგვასვენა აქ ალბათ. ეს იყო ეს ჩაპტერი? გავფრინდით. უჰუ! აა ლამაზია, მომწონს. ბრავო! აი ძალიან მაგარი ატმოსფერული თამაში, ესენი ნავიცილო? შეიძლება. ესენი ნავიცილო, სავარაუდოდ სასტავ. ოკეი. ავიცილე. და დამარესეთა, ხო? უჭველი დამარესეთა. გრავიტაციული ისინია, რა ქვია, ჭები თუ რაც არის. კაი, ახლოს არ უნდა მივიდეთ, მაგრამ გვიზიდავენ, გვიზიდავენ, ძალიან გვიზიდავენ. აა, მწვანე ტელეპორტია, ოკეი. გასაგებია. მწვანე ტელეპორტი. არ მიხვიდე. ოპა, ავწდი. ავწდი როგორ რაღაც ამას აღარ ვწდები, ფუშენი. კაი, კარგად აქეთ უნდა გამოვიდე. შედარებით დიდმა არ მიმიზიდოს. არ მიმიზიდო. ნუ ხარ მიმზიდველი. კაი, ოპა, დავჯექით მთვარეზე? მთვარისებრ პლანეტას გავს. თუ ეს პლანეტაა და აი ესაა მთვარე. ოპა, ოპა, ძალიან ტრიფია. ორა, კარგადაა გაკეთებული, ბრავო ქართველებო. ოკეი, ამის გრავიტაციურ ველში მოვეპყარი, აქაც გრავიტაციის კანონები სასტავ. კაი, დავუშვით აქ, დავხვდი და რაღაცა მოდის, რაღაცა მოდის, რაღაცა მოდის. ავხვდი. ოკეი, ესე შეიძლება. კიდე ავხტი, ესე შეიძლება, ნაის. გამოვიდეს მალე ის თვარე, დავინახე წეღან. ჰეპ. მოდი ჩემთან, ვერი ნაის. მერე დაბლა რამე იქნება? გვაქვს დაბლა აქტიობა. მერე კიდე ესენი, ოკეი. მოდი აქეთ. აუ, არა, ვერ გადავხდი, რა პონტია. და ჩეკპოინტი, ვერი ნაის. აჰა, აი ახლა გადავხდები. გადავხდი. კაია. შემდეგი. ნაის. აა, კატორი ვირთხა, ოკორი ვირთხა. ვაიმე, კიდე კაი გადავრჩი. გადავხტი. მერე, კიდე ერთი. Let's go. აა, ჩამოვედი ძირს, რა კაია. გამარჯობა. მერე. რა ხდება აქო? ესებია. ეს რა მიკრობებია? ამებზე უნდა ხტე? აა, უბრალოდ უნდა ჩახტე, ოკეი. ლამაზი ადგილია, მაგრამ სადა ვარ? რატო ვარ? ისთვის ვარ? ვინ ვარ? რას ვაკეთებ? მძინავს, ალბათ მძინავს. ისევე სწორი რაღაცა. ნუ გეშინია, მოდი აქ. მეც მეშინია. საუნდ ეფექტების მაგრა უხდება აკაურობას. უიდეურესად არ გაკეთებული ეს თამაში. კაი, დაუშვათ მერე. რატო ვერ ხვდები ამაზე? საინტერესოა. აა. ოკეი. ეს ყველა უნდა ავწიო? თუ ყველა უნდა დავწიო? აა, რო უფრო მეტი ძალა ჰქონდეს ამ ორთქლს, ბაზარი არა. გამოვიდა.
გამომივიდა. აღარაწევთ, აღარაწევთ. Let's go. Nice. მხეცი ვარ. მაგრამ თვარე, okay. რაღაცა მონსტრი გაიჩნდება კიდე, ასე მგონია. რა უცნაური არსებები ხართ? რა სიბღვირები რა იყო? ეს არის. აი, ოთ ჩემია. სავარაუდოდ დაგჭირდება. ამ სოკოებზე წესთუნა ვიხტუნაოთ, ხო? Okay, guys, არ დასოკო. ძალიან კაი, მერე. ეს სოკო გაიზარდა. გადმოვიდი აქეთ, ეს სოკო დაპატარავდება, ხო? ხო, თუ არა? რა უნდა ვქნაო აქ? ტყუილა დავხარჯა ის რაღაცა მგონი. იმას დრო უნდა თუ რა იყო? ეს რაღაცა მაგიურ ძალას ატარებს? აა, ამით იზდებიან სოკოები მგონი. ბაზარი არა. ამ რაღაცას რომ მოუახლოვდებიან იზდებიან. კაი, ეს გავქნიე მერე. ეს დაპატარავდა. მხეცი ვარ. ქემოდან რო შევიდე? აა, რა არის ეს? შენი ჯოკერი. გამოქვაბულში უნდა შევიდეთ უეჭველი. ასე მგონია. ეს მოვისროლე. გადავხდი. აბა მოდი ძმაო. ეს რა არის? იმუნიტეტი მაქვს ამითი? აი შენ. ოკეი, არ გამოვიდა. აა, ბაზარი არა, მიხვდი მგონი. ამ ჯამბაზს ახლა ვესვრი ამ რაღაცას. სოკო გაიზრდება. ხო ასეა? კი, მერე. და ვეღარ დაბინახავს. ეს დარჩეს აქ, თუ ავიღო. არა, მერე ეს ჯამბაზი ჩამოვიდა მესვრის. მერე, მერე. კიდე რა სურპრიზს დამახვედრებთ, აბა? ჰელო? შემდეგი ჩაპტერი? რა თქმა უნდა. მე როგორც ყველაზე მაგარი პლატფორმერ Let's Player Ultramena. აბა, ახლა რა მონსტრო ზაურობა დამხვდება აქ. ოკეი, ჩაინა თაუნი პატარა. მერე. აა, და ჩემი კლონი არ უნდა მოკლა? წყალს ჩავარდები ძმაო. რა უნდა გიყო შენ? ჩავძირეთ. აზრი? მე ცეკაც მე ვარ. ხო, აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ, ყველგან მე ვარ. ორივე ჩავძირეთ. ორივე უნდა ჩაგვეძირა? What? აქ გადასახტომია. იქ აღარ არის გადასახტომი. აა, რამდენიმე იჩთება აქ ასე ხარ? ბაზარი არა. გადახტი ძმაო. ასე, მერე შენ აქეთ. ოკეი, ეხა საკმარისი იქნება. კაი, გამოვედი აქეთ, ერთი გაქრა. მაგრამ ესენი არიან. ოკეი. ოკეი. გასაგებია. всё, იდეალური, მივხვდი. შემდეგი დაბკოლება. სორო. რო გადავახტე არა, არა, კაი. აა, ეს რაღაცა გაიჩნდა ისე. მოდი ასე ვიზავ. აა, ყველა უნდა რა უნდა ვქნა აქ, მაიცა. უნდა გამოგეკიდო? ეს რანაირი პაზლია? ვერ მივხვდი, მაგრამ ოკეი, გამოვიდა. ჩემ დაუნებურად. ჰელო? არის აქ ვინმე? უი, მე დედა, გამარჯობა, როგორ ახართ? თქვენ კარგი ტიპები ხართ, მაგრამ ყუთრები არიან, ხო? კიდე კაი, კიდე კაი. ცხრიში ხო რომ ჩაგავლოთ რამე? აა, აჰა, გასაგებია. და ესეც შეერთდება, ხო ასეა? გავაკეთე, უჰუ, ნაის. უპაზლესი ვარ, უპაზლესი. არა, უნდა მაგიაროთ რა, პლატფორმერების მეფე ვარ, ჩვეულებრივი. კიდე გველის ხმა არის, რა ხდება? აა! აკაცი გვი პრინციპი, ოკეი. შევიფარო ჩავხებს, იქიდან გამოვა თეთრებს. ოკეი, ოკეი. აა! შავიხე თეთრიხე, შავიხე თეთრიხე. თეთრიხე, მალე მორჩეს. მაგრამ აღარ მინდა ხე. სიო, ეგ არის, მოვიგეთ.
Easy. Uadvilesi, sastav. Uadvilesi. Sait miqava, raba? Lodis gameguizeba. Es matqvara ikneba uchuli. Ara, ara ari matqvara, okey. Usnauria, zhan usnauria. Okey, es gachta. Eitit, ai, chota gadamaklda. Musika ro iqeba qovel meore muskis daqebaze, an tetri ikreba an shavi, okey. Ara, movasari, movasari nais. Mara ar gakre, ar gakre. Vayme, vayme, vayme. Oh, nice. Gamovida. Mere, mere. Ak didi naxtomi. Ra tkma unda gamovida. Shen uchveli tsudi ro jakhar. Ar unda gagagvizo, kho? Ar gagvizeb. Nela midivar. Ver mkhedav. Nela on tsavsuliqa visastav. Magari var. Mkhetsi var. Ar gamomekido. Yavnana. Vardonana. Yavnandinao. And kideto. Amas ra unda uqo. Doimaro unda ak. Mats ragas pazlia. Ver mivxte ukatsravat. Gzinavs, kho? Ara. Nu mirtqaus sheni. Ragas ar moezona. Qola esti khe unda gavaketo, tu ragondia. Esti mogezoneba? Ar mostons, kai. Damchqinari khebi ar mogtsons, tu rapontia ver gavige. Esti mogtsons? Mostons, ye, gamovida. Mere, mere. Mozrave platforma, okey. A, chem tertat mozravs, bazaria ra. Kaketebadia es. Akhla sait. Didi khem noetsvalo am platformas. Rato agar modixar ak. Opa, gavprindit. Bazari ara. And? Uu. Zainteresoa. Ragatsa. Mgonia ro isits puzzles natsilia ragats. Gavprindi kide. Bazari ara. Shvidoba gvaqs. Viguizeb? Tetr grubelshi gavtsuret. Da chapteri morcha, kho asia. Final bossi ra ikneba neta. Hello? Ghamia da udabno? Aya marsebebis da khatva kho unda moifikro ara. Ra koshmarebs nakhurob developer. Gatsravat. Ra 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 ra. Es ra iqo. Sastav es ra iqo. Ra ari es. Ver miuxti, okey. Unda davagro es ragatsebi. Am ragatsaze unda davxte tu ra ari. Moitsa es ro gamoviqino shieldat. Ar vitsi rep saphurtkheb zmao, mara არ შეიძლება შვილებს როგორ ეპრობი? ხო შვილებია. მერე? ვითომა მისიანი ვარ? კი, გავეცალე. შეგიძლია გადმოვაფრთხო. სიო, ეგ არის. ეგ იყო სულ? კაი. რა მუსიკა რა ხდება? რაღაცა დიდია. ეს რა არის? რა ხდება? ოკეი. კედლები აუშენეთ მერე. აჰა, კაი. არუ სავარაუდო ბოს ფაითია. ოკეი. მიღებულია. რანდომია ეს? აკეთ. Let's go. ერთი გადარჩა. აკეთ. Nice. გადმოვედით. აბა მოვედით ძმაო. გაბრაზდა გაქრა. ოკეი. მაწყობს. კარგად ბძანდებოდა, თუ კარგად მეყოლეთ. რატომაც გონია რომ კიდევ ნახოთ იმ რაღაცას. ჰელო. აქ რა ხდება? დეველოპერ ძალიან უცნაური სიზმრები გაქვს ძმაო.
აქ ეს ღილაკი ესავარაუდოთ კი გადავხდებით და გავალთ რაღაცა რაღაცები ხატია აა იქ თანმიმდევრობა წერია ესე იგი ეს მერე ეს ამის მერე მოდის ეს და შემიძლია გადავხდე ხო ასეა ბაზარი არა ამ ხეცი ვარ უპაზლესი დააჭირე ბიჭო კაი მერე ეს გამოვატრია აქეთ ხო საინტერესოა მაიცა მე მგონი რაღაცას მივხვდი სასტავ ნელა ჩამოდის ეს ძალიან ესე ხო არ ოქნათ აბა ბოლომდე გამოვიქცევი ნაის ბაზარი არა ცუდი საუნდ ეფექტებია ასე მგონი რაღაცა მომდევს ან რაღაცა იმალება მერე ამ რაღაცასაც გამოვატრევ ხო რაღაცისთვის აა ხე დავშე ეს გაიწევა და დარჩება ხო აა არა აი ესე იზავს ბაზარი არა და მომკლავს ყოჩა ღბექა აუ მაგარი ბანძი ვარ იმას ხარ უნდა უყვე აუ ბექა მაგარი ბანძი ხარ ხა მივხვდი რა უნდა უკნა ეს აქ რჩება ეს აქ გამოდის ჩვენ აუყვებით ასე და მე გადავალთ ხო ასეა აჰა ბაზარი არა ჰე აქ რა ხდება აქ რატო ხდება რაც ხდება აა უიმე და გული გამისკდა what კაი დაუშვათ მერე ჩავწიე ამოწიე ჩავწიე სავარაუდოდ კი სასუნ თავისფლებთ იმ რაღაცას და გამოთავისფლე მგონი იმავ ყომართა ჯიგარო ეგა всё ჩვენია გავწურეთ წამო ჯიგარო ჩიტონავო ჩიტნავი ეს არის ჩიტნავი ნავჩიტი როგორც არის საერთოდ თქვენი ხო ყველაფერი აუ ეხა ის პატერნი არ მახსოვს აი ნამდვილად არ მახსოვს რა არის მერე მოდიოდა კაი პირველი იყო ეს მერე იყო ეს ხო არ არის კაი ხო აუ აქ იცვლება სულ და დაზე მიხატია რა მაგარი ვარ და ახლა ეს ბაზარია აა რატო ჩავარდი ფუშენი ბოლოს რო გავიდე რამე მოხდება ამაზე ვერ დახტები ჩავარდები უჭველი და ასე რო ქნა ოპა ბაზარია რა ფრენა შეგვიძლია სასტავ კაი მიფრინავთ მივცურავთ მიფრინავთ მივცურავთ მერე ოკეი next level როდის თავდება ან რა არის ფინალ ბოსი რაღაცა სწაული იქნება აი ოკეი აქ უნდა ჩავხდე სავარაუდოდ მაშინ კი მან უნდა ჩავხდე აქ აა ოკეი ეს სპაზლია თქმა უნდა მე ეს რაღაცები იცვლებიან მგონი აა ბაზარი არა ანათებენ ასე უნდა ვქნა არა ვერ მივხვდი ესე იგი ალბათ ერთზე გამიმართლებს და იქით მეორე მხარეს გადავხვდები ხო ბაზარი არა ამ ხეცი ვარ აა შენი გული გამისკდა კიდე კაი გადახტომა შეიძლება კაი აქ რა ხდება ესენი აქედან ავაფრინო უბრალოდ დავაცობ ამას აქ დავაცობ აა ხედავ შენ ახვდი ზემოთ მერე ამას საკმარის ძალა ექნება რომ გამქნიოს არ ექნება ან რაღაც უნდა მოუხერხო ოპა გამოვიდა მერე მივიყვანე ბოლომდე ხო ბაზარი არა და მეც მივიდი ამასთან ერთად ჰე ბაზარ შენ აქნევაში ძლიერი ხარ ხო ასეა კი ძლიერი ხარ ესე შესრულებულია მე მგონი ბოლოსკენ ვარ ხო ფინალ ბოსი ყავს აქ ნამეტარი ტვინის სავარჯიშოა ეს თამაში ჩემთვის ოპა ლურჯი გაეძრო კი კიდე ჩემი კლონი ახტი ძმო გამოდე ახტი კარგი ხარ დავაცე და მივიყვანე
კარგი ხარ, ნაის. მხეცი კლონი მყავს, თუმცა მხეცი. და ამჯერ თუცხალია. აა, რა მოხდა? ინვერტირებული იყო ყველაფერი, ვერ ვიტან. ეს ამიყონს ასე. და ვიქნები უკვე ომა. ოკეი, აღარ ვიქნები უკვე ომა. შენ კიდე მჭირდები ნუ თუ? არა, აღარ მჭირდები, ნაის. თუ მჭირდები. მოდი ვითომ არ მჭირდები. აღარ დამჭირდე რა. ტვინი მეტკინა ამ თამაშისგან, მაგრამ საინტერესოა. აქ რა ხდება? გაცრავოთ. ასე უნდა მექნა? ასე უნდა ყოფილიყო? ფინალ ბოსი? What? ეს რა იყო? რა მოხდა? ეს კიდე რაღაცა პაზლია მგონი, ხო? მერე. რა უნდა ვქნაო? დააუშვა თაკავედი. ჰა. საინტერესოა. ახლა ბერკეტი გაიჩიტა, ოკეი. ამას ასე ვიზავ, ანუ. აა, მგონი მივხვდი, მაიცა. და მე უწევნა მოვასწრო აქ, ხო? ბაზარი არა. ახლა სწორად თქვენი? კი, მგონი სწორად თქვენი. იეი, გამოვიდა. მერე? ავედით წაში ისე. აუ, რამდენი მეწვალე. ფინალ ბოსი ყავს? აუ, ისევ ის სოკოები სავარაუდოდ, ხო? თუ რა არის ეს? აა. მოიწვალე ფინალ ბოსი ეს. გესროლო? დაგაზინე? სამეს მიზავს? არა, არაფერს არ მიზავს. როგორ არ გიზავს ბექა, გაყინავს. მაგრამ მოიცა ეს რაღაცა რო გავაკეთო. ერთ-ერთი არ გამყინო, კაი გამყინე. ფუშენი. აი ასე მაგალითად. ავდი ვარ აქეთ, მოდი ვარ აქეთ. ვაკეთებ ამას. ალე ჰოპს შვები. ეს მყინავს. სამი ბლოკი ხო დაისვა, ბაზარი არა. მიდი. სტრაფა, სპიდრანი. და ასე. არა, აх შენი. გაუმაზე, ჩემი შანსი გაუმაზე. დაუშვათ ეს თქვენი. ავედი ზემოთ. მერე ავედი ზემოთ. მერე ასე. და ასე. ნაის! ოპა, გამოვიდა შანსი რა. ახლა? სულეს იყო? არა, სულეს არ იყო. რაღაცა კიდე ხდება. აბა, გამარჯობა. ჰელო? არის აქ ვინმე? ვინმე? Little Nightmares ტიპი არის ეს თუ რა არის? ოკეი. რაღაცას გვიყვება. აა, ეს მე ვარ. ჯიბეში. მერე? რა მოხდა? მოწამლული სოკო ჭამა თუ რა ქნა? ოკეი. უცნაურია. რაღაცა მოგვიყვავ ეტყობა, უცებ. მედულა. Made by Lemondo Games and George Bokua. ბოხუა, პარდს. ბოხუა, ხო. გიორგი ოტიაშვილი, ძალიან მაგრები ხარ, ცა, კაი იყო. ნაის ისინი რა ქვია, ბოლოს ტიტრები. საქართველოსები არიან. ბრავო. კაი იყო, სასტავ. ისტორიას მიახლოებით მივხვდი, ალბათ ეს ბავში იყო ჩვენი პატრონი, მერე ეს ბავში მოიწამლა სოკოთი და ჩვენს რაღაცა ჩვენით დავიწყეთ დუჟენია თუ რა იყო მოძრაობა. What? ეს კი ყველა ამან კი ყველაფერი შეცვალა ამ რაღაცამ.
აჰა და დავიწყეთ ისევ თავიდან და ეს ყველაფერი ლუპში ტრიალებს ასზე ხარ? ანუ ის პატარა ფერადი რაღაცების ჩვენ ვართ. რაღაცის ციკლს გვანახებს ეს მედულა. ბრავო. და თამაში დაიწყო თავიდან, ხო ასეა? კი, თავიდან დაიწყო. ოკეი, ესაა მედულა, ძალიან საინტერესო იყო. თქვენის თუ გინდათ სადო და სპიდრანი გააკეთოთ, ვინ რამდენ ხანში დახურავთ, მითხარით ეგეც. ლინკი აღწერაში იქნება. რამდენი დაამყარებთ ამ თამაშის რეკორდს, მაინტერესებს ეგეც. და ხო, სულეს იყო. ეს არის მედულა. ძალიან დიდი მადლობა Lemondo Games რომ გადმოგვცა ეს თამაში. ასე დაამგვარად, დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. Da? Hey!